გამარჯობა მეგობრებო. შევამჩნიე, რომ ძალიან მოგწონთ თამაშები ანომალიებზე და დღეს ვითამაშებთ კიდევ ერთ ანომალიურ თამაშს. დღევანდელ თამაშს ქვია პლატფორმა 8. შემიძლია აუდგე ვიღაც კაცი ზის უცნაური ტიპი თმის გარეშე. ალბათ კლინიკაში მიდის თმის გადანერგვაზე. აუ, ამებს უნდა დავაკვირდე, ხო? აქ რაღაც ძაღლი და კატები ახატია, აქ რაღაც ანიმე. უნდა შევხედო ხო ამ ყველაფერს, ვაიმე, უნდა დავიმახსოვრო, თუ გახსოვთ. უნდა დავიმახსოვროთ. აჰა. კაი. უნდა დავიმახსოვროთ ყველა დეტალები. აქ ცხენებია. და რა უნდა გავაკეთო ერთ წამით? ანუ არ ვიცი. ანუ უკანაც შემიძლია წავიდე თუ როგორ? გამიღეთ კარი. ანუ უსასრულო მატარებელი არის და იგივე მეორდება. აუ, ეს პირველი არ მახსოვს რა იყო. ამ კაცს შევხედოთ. აუ, მიახლოებაც არ შემიძლია. რა საქმნი ნეტა? რო ჩავიკუზო? ჩაკუზო არ არის. კაი, ისევ ანიმე. ეს არ მახსოვს თუ იყო. ესეც არ მახსოვს თუ იყო. ერთი წამით. ანუ ვერ მივხვდი მოკლედ. რა? What the fuck? ბიჭო, რისი ხმა არის მან? რისი ხმა არის? ვიღაც სუნთქავდა ქავდა ყურში. აჰა, მე არ ვჩანვარ. ანუ რას ქვია? ანუ უკან უნდა დავბრუნდე? რა წერია აქ? რა წერია? არ ვიცი. Next reason. L0 რა? არ ვიცი. ვაუ, ასე სწრაფად თუ დარბოდა არ ვიცოდი. უკან რო წავიდე შემი. უკან არ მიდის. მივხვდი, ანუ უბრალოდ უნდა წავიდე წინ და რაღაცეები მოხდება. ერთ წამი და აქედან რო გავიდე, არა ხო? გადით! არ მინდა, ვინ არის? What the fuck, ეს რა არის, ხალხო? ეს Oh my god! უკან რო წავიდე, გამიღეთ კარი, უკან მინდა! Oh my god, ეხლა უეჭველი ვიღაც ჯანდაბა გამოხტება, აი ვგრძნობ მე. გამიღეთ კარი! გამიღეთ კარი! რატო? კარი არ იღება! ერთი წამით. იმ კაცს მაინც ვხედავ, ხედავთ? აქ What the hell? ვიღაცა შემოვიდა. ღმერთო ჩემ, როგორ აუდგე? ვაიმე! ძალიან strange-ია და რა გავაკეთო? ანუ მაგ დროს უნდა წავიდე უკან? არ იღება, კარი, არ იღება. იქნებ გვერდით. არ ვიცი. არანაირი ინსტრუქცია არ მოყვება ამ თამაშზე. თვითონ გაიღო. უნდა დამჯდარიყავი? ოკეი. კაი. რა მოველოდო? აღარ ვიცი. რა საქმეა? ისევ არაფერს არ შვება. აქ ანიმე, აქ კიდე რაღაცა, ან არ ვიცი, უნდა დავიმახსოვრო თუ არა, ანუ აზრია აქ თუ არა. უბრალოდ What the fuck? ეს რა? რა არის ეგ? Fuck off! არა. არა, რა ხდება? ღმერთო ჩემო, წადი აქედან. წადი მალე, წადი. Oh my god. Oh my god. ეს ანომალიები ნამდვილად საშიში არის. ლამის აგურები დავდე. აი მე მეშინია გამოძრავება. ეს მე ხო არ ვარ? მედია არა. კიდე ერთი ანიმე. კიდე რაღაცა გული მისკდება, არ მინდა მართლაც. მეშინია არ მინდა. კაი, გამიხეთ კარი. 1 2 3-ზე გავიქცევი პროსტა. 1 2 3. არაფერი არ მოხდა. უცნაურია. გამიერ. რა რა არის? არა. არა. უკან გამიღეთ. მიახლოებით. ვაიმე ხალხი. What the fuck? ხალხი დამეშინია. ან წესით ხო ასე უნდა გამოიყურებოდეს? ვაიმე, რასაშნელი ხმები ისმის? ხალხი ლაპარაკობს. ძალიან ვაიმე! რა მოხდა? აუ, არა, არ თქვათ, რომ ეხლა თავიდან უნდა გავიარო. Come on, man. არ მინდა თავ. უბრალოდ გავიქცევი წინ. ან მივხვდი იმ ხალხთან არ უნდა მივსულიყო. What the fuck? არა. ბნელა, ძალიან ბნელა ხალხნო. ძალიან მეშინია. არ მინდა. ცხვირი მემხარება ერთი წამით უნდა დავპაუზო. გამიგეთ? კარები. კარები სადაა? იქნებ აქედან. ვაიმე, ეს ვინ არის? არა, please stop. აქაც არის. მივხვდი, უნდა ვიპოვო. მგონი ეს კარი არის. კაი კაცი მალე დროზე. არ მომწონს ხალხო. არ მომწონს. გამიღეთ. მეტირება მართლა საშინელება არის, არ მინდა. უბრალოდ სწრაფად გავირბე. ერთი წამით ეს სტიკერი მანამდე არ იყო. არ წახვიდეთ შემდეგ ვაგონში, სანამ ამ ვაგონში ანომალიები არ გაქრება. ოკეი, მაგრამ ანომალიები არ არის. ანომალიები არ არის, ხო მასია? ხო არ უნდა დავაკვირდე კარგად? არ ვიცი რა ხდება, მაგრამ უნდა წავიდე. უნდა ისევ ეგ, არა, გაჩერდით. არა! ვაიმე! ღია კარები, არაფერი უცნაური. ოკეი. ეს კარები მაშინებს მართლა. თითქოს ეხლა გაიღება და ვიღაც წამიღებს ჯანდაბაში. წყალი, მალე უნდა მივიდე. გააღე, კარი. ვაუ. ვაუ, my god. ნათურების რეკლამა. ისევ ეს კაცი ერთი წამით დაბასვენეთ გეხვეწებიდან. ამ საშინელი ანომალიებისგან. ოკეი, არაფერი არ ვიცი, წავედი. აი, მგონია რომ ერთ მომენტში გავივლი თუ არა, აი ამ კაცთან ადგება და შემაშინებს. უბრალოდ აქ არ იჯდებოდა. კაი, აქ არაფერი არ მოხდა. და შუაში რო ვიდგე? ასე ვიდგები კაცო რა. აი რისი რა პრობლემა არის? ხო სწორი წავედი. ვაიმე არა, ვარდება! რა ხდება? არა, დავაგვიანე, ვერ ავდივარ, საჯან. რა ხდება? ოპა. გადავრჩე. I'm lucky one. გამარჯობა. ვინმეს მიწერე რომ აქ ჩავრჩი. ისევ დახრილი არის თუ მეჩვენება? ვაი მე ხო უკვე ვერა ვარ, რაღაცეები მეჩვენება უკვე. ეს თამაში ხალხს აგიჟებს თავისი ანომალიებით. ამ ტიპის მეშინია, მგონია რომ ერთხელაც შემაშინებს მაგრად. ისევ ხალხი, წადი ჯანაყეში! ღმერთე ჩემო, რატო იწყება თავიდან ყოველ ჯერზე? აი kidding me? ბოლომდე ამის გავლა საერთოდ შესაძლებელია? არ წახვიდე სანამ ანომალიები არ გაქრებაო და რა ანომალიებია? ეს კაცი ისევე მას ეზის, რა ანომალიები? მე არ ვჩანვარ. არ არის ანომალიები. რას მეკაიფებით აქ ხო? რას მე? აბა! ვოიბე, ეს რა არის ხელები? ვოიბე! Fuck off! Fuck off! თავი დამატებეთ. ჯოჯოხეთური ანომალიებია, ღმერთო ჩემო, მეშინია ძალიან. მეშინია ძალიან. არც ერთ ანომალიურ თამაშში არ მეშინიოდა ისე როგორც დღეს. წითელი შუქი, ოკეი. რას ნიშნავს ეგ? არ ვიცი. რას ნიშნავს ეგ? არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ მე წავალ აქედან. ჰა, არაფერი არ მოხდა. I'm ready. ამ თამაშის არსი რაში მდგომარეობს? ერთი მაინტერესებს, ანუ ისე უნდა გავიაროთ, რომ არავინ არ დაგვიჭიროს, ბოლოს რაღაც გველოდება, რაღაც კაბინა, თუ რა იქნება, არ ვიცი. არ ვიცი, ასე რომ პროსტა წავალ. რას მიღებ? Fashion. მადლობა, TikTok-ზე ამტვით. გადამიღე კაცო, მე ხო celebrity ვარ. აბა რითი გამავოცებთ, აბა, creepy რაღაცით? ზის უბრალოდ. არაფერი არ არის. არა დგას, არა, გამიშვით უკან. არა, არ იღება, არ მინდა ხალხო. აი, შემიძლია გავიარო თუ შეიძლება, ვაიმე სახეზე რა სჭირს. I'm sorry, მაგრამ ვაიმე, ძალიან საშინელი სკრიმერი არ იყო. ოკეი, ჯანდაბა ტიპი შენ. წინ! უბრალოდ წინ წავალ, თუ არაფერი საშინელი არ ხდება. არა, რაღაც ბავშვის ხმა მესმის. თუ რა არის, კაცო? სუმიმასენ, უკაცრავად არის, ადრე იაპონურს სწავლობდი. არა, აქ არის ვიღაცა. არა. ძალიან ხალხი ეტყობა. არაფერი უცნაური, არაფერი creep-ობა, არაფერი არ არის. წავალ შემდეგ კაბინაში, ცოტათი გაჭედა და იქ კარებზე უკვე რაღაც ახატია. სავარაუდოდ, სანამ არ უნდა გადავიდე, სანამ აქ ანომალიები არ გაქრება, მაგრამ ანუ ანომალიებს ვერ ვხედავ. შეიძლება პოსტერებშია? არა, პოსტერებში არა. Fuck off, girl. წავდი აქ. მოუსვი აქედან. მე არ გეძახდი. ამ კარებთან არ მინდა ვიდგე რა, ძალიან მაჩინებენ. უკაცრავად, თქვენი გაცნობა შეიძლება. ჩაიწერეთ ჩემი ინსტაგრამი. state.marcelini. გამოიწერე ჩემი ინსტაგრამი. კარი იღება თვითონ. არ მომწონს უკვე. ესე გვერდულად რო გავაღო. არა. და რა არის, კაცო, გამიგე კარი. რაღაც ახატია დაბლა. ჰა? 8 იქით, 9 უკან, 4 იქით. უნდა დავიმახსოვრო? ანუ 8 8 ჯერ იქით უნდა გავიარო, 9 ჯერ უკან და მერე 4 ჯერ ისევ იქით. კაი, 8, 9 და 4. ნუ, კაი, 8 ჯერ ესე უნდა გავიარო. ნუ არ იღება. Are you kidding me? არ იღება კარი. მე კაიფებიან, რა წერია კაცო? Be careful for anomalies. ფრთხილად იყავი ანომალიებზე. მე კი ფრთხილად ვარ. 8 იქით 9. აქედან გავივლი რო? არ იღება, მოკლედ არ ვიცი მე 9 ჯერ აქეთ. არ იღება კარი, რა გავაკეთო? მივხვდი რომ 8 ჯერ უნდა გავიარო, მაგრამ არ იღება კარი და რა მეკენით? ესენი მეკაიფებიან? აქ რო დავიჯდე? ვა. ანუ ერთი წამით, ესე თუ შემიძლია ამ კაცთან დავჯდე? გამარჯობა ბატონო. როგორ ბრძანდებით? როგორ ბრძანდებით მეთქი? მიპასუხეთ. იქნებ ეს ნამდვილად მე ვარ. მაგრამ თმის გარეშე არ მინდა ვიყო, მელოტე არ მინდა ვიყო. მგონი მივხვდი, 8 ჯერ უნდა დავაჭირო კარს, მერე 9 ჯერ იქით და 4 ჯერ იქ. I'm so stupid. 1 2 3 4. აჰა, მე ცოცხალი ვარ. გადავრჩი. მაგრამ ჯერ ბოლომდე არა. ფუჰ, რა კაია. შემდეგ ვაგონში გადავედი. გამარჯობა. აუ, მეშინია, ხალხნო. არა. არა! რა ჩემი ფეხები ხდება ღმერთო, ამ თამაშის გავლა შეუძლებელია ხალხნო. რა წერია აბა? აქ წერია შეამოწმეთ ელექტრონიშნები. რა ელექტრონიშნები? ერთი მითხარით, ჰა? ელექტრონიშნები? ელექტრონიშნები? რა ეს ელექტრონიშნები. ყველგან ერთნაირი წერია. რა просто გახსნა, просто გავლა შემეძლო, აი არ ვიცი, შეიძლება რაღაც უნდა შემემოწმებინა, მაგრამ შევმოწმე. ასე რომ წავალ აქედან. აქ უფრო და ყველაფერი განათებულია თუ მეჩვენება. აჰა, მადლობა რომ დაკეტეთ. არ ვიცი, მეშინია, არ მინდა დიდი ხნით რომ გავჩე. აჰა. ისევ რაღაც ხდება. ისევ რაღაც ხდება. არა, გამიშვით. Oh my god. ღმერთო ჩემო, ძალიან მეშინია. არა. просто მინდა წავიდი აქედან. просто არა, გეღვეწებით არა. ანუ აქ ფრთხილად. აი ესე ზიგზაგებით უნდა ვიარო, რომ არავის არ შევეჯახო და არავის არ დავენახო. გავიარე. გამიხეთ რა წერია? მარტო სიბნელეში უნდა ვიარო. ჯანდაბა! წადი აქედან ქალო! ეს რა სკრიბერი იყო ესეთი მითხარით? აი, ალბათ ერთ რა, აი რა წერია აქ ისე. წადი შენი ელექტრო რაღაცეებით რა. არა, გამარჯობა გოგონი, გინდა კონფეტი? უყურებ მარსელინის არხს? Find me. I don't want. Okay. I don't want to find you. არ გამიშვებს ხო ჯან? შემთხვევით დავჯექი. აუ, ეხლა არ თქვა რომ რაღაც ზემოთ იქნება. ღმერთო ჩემო, ეს გოგონა მაშინებს. უნდა ვაიმე, ეხლა არ თქვათ რომ სადღაც აი აქ. სადღაც აქ იქნება. არ გავაგიჟოთ. იქნებ აქ არის? გოგონი? იქნებ თქვენს ტელეფონში ეს გოგონა? არა. ოკეი. შეიძლება ვაიმე, აქ ყოფილა. ამას შეხედეთ. ნახვამდის. კარგად იყავი გიპოვე. Fuck off ახლა. ისევე გოგო. არ მინდა. ვაიმე არა, უფრო დელა უნდა ვიბოძრაო, მეჭირია. აუ, ესე ნელა რატო კაცო? ღმერთო ჩემო. ეს კალმარის თამაშებია თუ რა არის, ვერ გავიგე. გამარჯობა, გოგონი. ფუჰ. კიდევ ცოცხალი ვარ. მომწონს. ბოლოში ისევ კარი არ მომწონს, რადგან შავია. გამიღეო. არა, მეც არ გავუღვებ. უკან ვერ შევძლებ გასვლას. დაველოდები სანამ ეს ჯანდაბა გაქრება აქედან. Fuck off. გაქრა, მართლა გაქრა. ვაუ. ანუ მართლა ანომალიებს უნდა ავარიდოთ თავი და სავარაუდოდ მოვიგებთ. ხო, ასეა. სულ მაინტერესებს ეს კაცი რამე ახალს აკეთებს თუ არა. გაქრა. გაქრა ეს? აუ, არა, აქრა. არა კიდე? ცოტა კიდე. გამიგეთ, რას მომსდევ? So creepy. ღმერთო ჩემო. კაი, მაცალთ ახლა. მომაგებინეთ ეს ხელი რა. გახვეწებთ. არა, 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 წადი, ეგრე გაბიღე თუ კადა, კარი, გაბიღე და არ მინდა ამასთან. Hello. ой, მე არა, სუმიმასენ? უკაცრავად? აუ, ეხლა კეცავა, ხერცა. Please, fuck off. რაი. რა გამაგედო? აქეთ არ იხსნება, არ მინდა ამასთან. Please. ნუ მიახლოვდები. წადი აქედან! ღმერთო ჩემო, წადი მომშორდი აქედან. ეს ტიპი უფრო მომწონს, როცა ეს ის უბრალოდ. არ წახვიდე სანამ ანომალიები არ დამთავრდება. რის რა ანომალიები? რა ანომალიები ერთ ამხსენთ. აბა რა ხდება? ისევ ბიჭო, ისევ რა ჩემი ფეხები ხდება. როგორ უნდა მოუტვინო ეგრევე, რომ გავიქცე? თუ უხილავია ეგ ტიპი ვაფშე. ვაიმე, იქ აქ რაღაც ჩეკ, მეზარება თქვენი ჩეკი-ჩმეკი რა. ვაიმე? ეს რა არის? ადამიანის თვალი და ორგანოები იყო. ხელები და ასე შემდეგ. აჰა, არ უნდა წავიდე სანამ ანომალიები არ დამთავრდება. ოკეი. ვერაფერს ვერ ვხედავ. აა, ვხედავ. ამასაც უნდა კარგად დავაკვირდეთ, გაიგეთ? ვაუ, ოკეი. დაკვირვებული ვიქნები ამჯერად. და პროსტა წავალ წინ. წინ. აქ ისევ ანომალიებია, უნდა დავაკვირდე. კაი, მივხვდი, ვხედავ. სანზა 3. ჰა? სანზა რა არის? რა სანზა 3? სხვა რაღაც ეწერა აქ. მოკლე, მაგრამ კიდია რა, წავედი აქედან. ეს გამაკლია, იპოვე ისა, იპოვე ესა. არა. No. უაი, ფანჯრები. დაკეტილია, რაღაც ბურუში ვარ. კარი გაბიღე. ვაიბე. ვაგონი, სხვა ვაგონი ავირჩია, სადაც მოწვა არ შეიძლება. ო, არა. გაბი, არა. შემიძლია გავიდე? Hello. ჰა? სად გავე? ხო არ მეღადავები, გავედი? ქუქუდო. L9. Oh my god. ღმერთო, საწავიდე ერთ წამით. მოდი, აი ესე დავდგეთ და პროსტა წავიდეთ წინ. იქნებ და სადმე გამოვალთ. ყველაფერი გაქრა. არა, ვხედავ. ჰა? Can't go home? გაჭედილი ვარ. რა არის ეგ? ანუ ესე შემიძლია პროსტა ვიარო კრუგებით? ეს დასასრულია თუ რა არის? კაც, რა უბედურება არის? ეს არ ვიცი, ასეთი თამაშის დასასრულია თუ რამენაირად უნდა გავიარო. მართლა არ ვიცი. მაგრამ ვფიქრობ, ეს თამაშის დასასრულია. თუ მოგეწონათ, სკრიმერები თუ დაიჭირეთ, მეც დავიჭირე. დაალაიქეთ ვიდეო და ასე შემდეგ. ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.